Ყველა ზე პარტო მასშტაბიანი ტყვეთა გასვლა რუსეთ უკრაინას შორის 144 უკრაინელი სამხედრო მათ შორის აზოველი 95 მებრძოლი თავისუფალია გათავისუფლებულთა უმეტესობას მძიმე დაზიანებები აღენიშნება თუმცა მათ შესაბამისი სამედიცინო დახმარება გაიცემა Azovstalidan mebrzolebis evakuatsiis operatsia 17 mayis daiqo. Evakuatsiis farglebshi Mariupolshi Azovstalis karkhnidan qvela ukraineli samkhedro rusuli zalebis tankhlebit matmier kontrolirebat territoriebze gadaiqvanes. Mashin ukrainulma mkharem tkva rom Ukrainis mier kontrolirebat territoriaze dasabruneblat ukrainel samkhedroebis rustqoebshi gatsvidnen. Sagamșii do pisa etersia curieri PSE autoguasalie Sandro Kachakhidze momdeno 1 saatis ganmalobashi saubrobs omze Ukrainashi. Severodonetskis shemdeg Lisichanski rusi okupantebi Luganskis olkshi Ukrainis kontrolirebadi bolo khalakis alqashi moktsevas tsdiloben. Ukrainuli mkharis informatsiit rusi samkhedroebi Lisichanskis shturmistvis emzadebian. Rogor samkhedro administratsiis khelmtsvaneli ambobs Lisichanskis asaghebat რამდენიმე ათასი ოკუპანტი ემზადება მანამდე კი რუსები ქალაქს შორი მანძილიდან უტევენ. რამდენიმე საათის წინ განხორციელებულ თავდასხმას 8 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა დაშავდა 23 მშვიდობიანი მოქალაქე. Სამხედრო ადმინისტრაციის ხელმძღვანელის თქმით მობილიზებულია თითქმის 2000-მდე ერთეული მძიმე ტექნიკა და ზალყური ცეცხლის რეაქტიული სისტემა. Ოკუპანტებმა სარაკეტო იერიში მიიტანეს სუმის ოლქზე საზღვრისპირა რეგიონში რუსების მიერ. განხორციელებული დაბომბვის შედეგად 2 ადამიანი დაიღუპა და 3 დაშავდა. უკრაინული მხარის ინფორმაციით, ტერმა საცხოვრებელი უბნების დაბომბვა დილით დაიწყო. რუსებმა შოუმფრენებიდან 20-მდე რაკეტა გაუშვეს. დღის მეორე ნახევარში კი ოკუპანტებმა ცეცხლი გახსნეს ზალპური ცეცხლის რეაქტიული სისტემა გრადიდან. Rusuli ძალები გააქტიურებულია უკრაინის ჩრდილო-აღმოსავლეთით. ოკუპანტებმა გააძლიერეს თავდასხმა ხარკოვზე. Ucranului medis informații, rusul Mazalema, Kala Kharkovze, Saraketo Taudasma, Dreski, Devertel, Gana Horcieles, Manam de Rusma, agresorema Sahero Ierishi Mitanes, Dnepropetrovski regionze. Kharkovšiki, Saraketo Ierishi Šedegat, Kala Kis Samkret Natilši, Zlieri Hanzari Gačinda, Ramusac, Ramdenimi Ateuli Mehanzre Mašoli Epzoda. Dilit Rusetis შეერაღებულმა ძალებმა უკრაინის სამხრეთით მდებარე ქალაქი Nikolaevits დაბომბეს რაკეტების საცხოვრებელ კორპუსს მოხვდა. Sadat sa, მშვიდობიანი მოქალაქეები იმყოფებოდნენ, არიან დაშავებულები და დაღუპულები ბუნებრივია. Რუსების მიერ განხორციელებული სარაკეტო იერიში შედეგად 3 ადამიანი დაიღუპა, 5 კი მძიმედ დაშავდა. Ადგილობრივი ხელისუფლება მოქალაქეებს მოუწოდებს დარჩნენ სახლში და თავშესაფრებში და არ გავიდნენ გარეთ განგაშის სიგნალის დროს ან საჰაერო თავდასხმის გამოცხადების შემთხვევაში. Ასეთია ვითარება ფრონტის ხაზზე ომის 126 დღეს, როგორც გითხარით და ხედავთ თავარი ბრძოლა ახლა უკრაინის აღმოსავლეთით, ჩრდილო-აღმოსავლეთით და სამხრეთით მიმდინარეობს. Ucrainis garda ვისაუბრებთ დღეს ისტორიულ გადაწყვეტილებაზე, რომელიც მადრიდში მიიღეს. Ფინეთს, შვედეთს და თურქეთს შორის შეთანხმება შედგა. Ამ გადაწყვეტილებით რუსეთი ნატოს საზღვარი 1340 კილომეტრით გაიზარდა. ნატოს ალიანსი კი 32 წევრი ეყოლება. Ფინეთმა და შვედეთმა ნატოში გაწევრიანება მას შემდეგ გადაწყვიტეს, რაც რუსეთი უკრაინაში შეიჭრა. Ამ ორი ქვეყნის ალიანსში გაწევრიანებას ეწინააღმდეგებოდა თურქეთი. Ამას ერდოღანი ამის მიზეზად ერდოღანი ამბობდა, რომ 2019 წელს თურქულ იარაღზე დაწესებული სამხედრო ემბარგო იყო მიზეზი, რომელიც დასავლელმა პარტნიორებმა ამ შემთხვევაში თურქეთს სირიაში სამხედრო ოპერაციის დროს დაუწესეს. Recep Tayyip Erdoğan-მა შექმნილ ვითარებაში ეცადა მაქსიმალური სარგებელი მიიღო და თურქეთის ეროვნული ინტერესები დაეცვა. Საბოლოო შეთანხმებით კი ფინეთისა და შვედეთის მიერ თურქეთისთვის დაწესებული სამხედრო ემბარგო მოიხსნა. Უფრო მეტიც ფინეთის და შვედეთის თურქეთისგან მათი არმიის მთავარ სიამაყეს ბაირაქტარს შეიძენს უპილოტო საფრენი აპარატი, რომელიც უმნიშვნელოვანეს როლს თამაშობს ომში და რომელიც თურქეთის სამხედრო არსენალში ერთ-ერთ მთავარ იარაღად მიიჩნევა. Bayraktari popularuli Ruset-Ukrainis omis dros gakhta, manamde ki Azerbaijanmats gamoiqana es upiloto safreni aparati Karabakhis konfliktshi. Modit vnakhot ra makhasiatsebleby aks turkul bayraktars. Turkuli tsarmoebis upiloto safren aparats Ukrainis imedis iaraghsats utodeben.
Bayraktar შეუძლია განახორციელოს დაზვერვის სათვალთვალო და შეერაღებული თავდასხმის მისიები. Მას სამიზნის გასანადგურებლად იყენებენ. Დრონი ჰაერში უწყვეტად მაქსიმუმ 27 საათი ჩერდება. Ფრენის მაქსიმალური სიმაღლე კი 7620 მეტრია. Bayraktar შეუძლია 300 კილომეტრამდე მანძილი დაფაროს, რაც შეეხება მის ფას. Თურქული კომპანია Bayraktar-ს 5 მილიონ დოლარად იყიდის. Dronis diplomatias da Chtilo Atlantikuri Aliansis istoriul summit chven gadatsemis meore natilshi daubrundebit. Khersonshi Rusetis mer danishnulma egretsodobulma administratsiam Rusetis shemadgenlobashi shesulis mizrit egretsodobuli referendumistvis mzadeba daiqo. Amis shesakheb Telegram arxit Khersonis egretsodobuli samkhedro samakholkho administratsiis uprosis moadgilem gavtsela ganzghadeba. Rusetis შემადგენლობაში შესასვლელად ეგრეთწოდებული რეფერენდუმის ჩატარებას შემოდგომაზე აპირებენ უკრაინის ზაპოროჟიეს ოლქის იმ ნაწილშიც, რომელსაც ამჟამად რუსეთი აკონტროლებს. Ვოლოდიმირ ზელენსკიმ გაეროს მოუწოდა შემოიღოს ტერორისტის სახელმწიფოს იურიდიული სტატუსი და რუსეთს როგორც ტერორისტ სახელმწიფოს გაეროს გენერალურ ასამბლეაში უფლებამოსილებას ჩამოართვას. Zelenskim Gairos mimarta shekmnas saertashoriso tribunali Ukrainashi Rusi okupantebis kvedebebis gamosadzieblad da dasasjelad. Ukrainis prezidentis tkmit Rusets ar aks ushishroebis sabtos tsevrad darchenis upleba. Zelenski Gairos moutsodebs etsvios Kremenchukshi rusuli saraketo tavdasmis konkretul adgils. Siriam ki Ukrainis okupirebuli teritoriebis egretsodebuli Donetskisa da Luganskis sakhalkho respublikebis damoukidebloba aghiara ganzkhadeba Siriis sagareo sakmeta saministrom gaurtsela. Rusuli media jer kidel 22 februarls tserda rom Siria Ukrainis okupirebuli teritoriebis aghiarebas gegmavda. Didi oceulis summits Vladimir Putini piradat ar daesreba atskhadeben Indoneziis khelisuflebashi. Rusetis prezidentma masminzeli kveqnis gan miceva miigo, tumtsa savaraudod is summitshi monatsilobas videokonferentsiis formatshi miigebs. Rusetis prezidentis administratsiashi atskhadeben rom formati jer kidev zusteba, didi oceulis summiti ki 15-16 novembers Indoneziis kunzul Balize gaimartseba. Globalul resursator crizisii sapte, საერთაშორისო დიპლომატიის ძალის ხმების მიუხედავად მოსკოვი. Ucrainul portepsi, ceacă telemilon, bitit olamar, strolis, blocada zgana, zops exportis, șeper, hebi, ședegat, are ertcoagana și horblis deficiti sapte. Ucrainele, samhedroebi, ki rusebis, gandanahmul, mindruieb samotumeben, gandanahmeti samușeobi, horblis, mindruieb și activrad, mindinarub, strata, ucrainele, ma, mosavali aibă. Bulgaretma Rusetis საელჩოს 70 თანამშრომლის ქვეყნის დატოვება მოსთხოვ. Ამის შესახებ რუსეთის ელჩი ბულგარეთის საგარეო საქმეთა სამინისტროში აცნობეს. Გადაწყვეტილების მიხედვით ბულგარეთის რესპუბლიკაში რუსეთის საელჩოს თანამშრომელთა რაოდენობა არ უნდა აღემატებოდეს რუსეთის ფედერაციაში ბულგარეთის მისიების თანამშრომელთა რაოდენობას. Რუსეთის საელჩოს თანამშრომლებმა ბულგარეთი 3 ივლისს შუაღამემდე უნდა დატოვონ. Americii șerteul maștate mătele ți-am fost da Gazprom Medias directoris Modgile, Stina Candelac, sancție bidauțe sa șausia și sul, ormuțtă ciudmeti Adamianie, Maciorisa, Candelac și Scmariț. Asta vei tau dați scopili ministrii de Melitopolis prorusi Meri Galina Dalinchenko. Kerzo Pira Bizgarda, sancție biscuiești muhtă, tau dați sa ministrul standac au șirebuli ascameti rusului compania, Maciorisi se didim țarmă oble birogorița Kamaze. Ახალი სანქციები ასევე კრძალავს რუსეთის ოქროს იმპორტსაც. Რუსეთს დამატებით სანქციებს უწესებს გაერთიანებული სამეფოს. Შავსიაშია რუსეთის პრეზიდენტი და მისი ახლო გარემოცვა. Გარდა ამისა, დიდი ბრიტანეთი სანქციებს უწესებს რუს მოქალაქეებს და კომპანიებს, რომლებიც სირიაში ასადის რეჟიმს მსხარს უჭერენ. Დიდი ბრიტანეთის მთავრობა მომის დაწყების დღიდან სანქციები 1000 ადამიანს და 100 იურიდიულ ფირმას დაუწესა. Ნავთობის გეოპოლიტიკა და ევროპის დამოკიდებულება რუსულ ნავთობზე დასალური მედია საშუალებების საეჭო სქემებზე წერენ, რომლის მიხედვითაც აკრძალვების გვერდის ავლით რუსული ნავთობი ევროპაში მაინც მიდის. Რუსულ გაზსა და ნავთობზე დამოკიდებულება უნდა შემცირდეს. ევროკავშირის ამ გაცხადებული მიზნის უკან გავლენიანი მედია საშუალებები საეჭო მანიპულაციებზე მიანიშნებენ. Wall Street Journal-ი ღია წერს, რომ ევროპას რუსეთის დაფინანსება არ სურს, თუმცა რუსულ პროდუქტზე უარს ვერ ამბობს. Რეპუტაციისთვის კი ამჯობინებს, რომ ჩუმად ივაჭროს. Ახლა უფრო მეც ამ თემის შესახებ მოგყვება იზი ბურნაძე, ჩვენი კოლეგა, რომელიც კურიერი პიესის ეთერს უერთდება. იზის აღ
საღამომშვიდობისა. Იზი, საღამომშვიდობის რა სქემებზე საუბრობენ გავლენიანი გამოცემები? Საღამომშვიდობის ავთო სანდრო, სანამ უშუალოდ გამოცემებზე მოგვიყვებით, ვისაუბრობთ იმ სამოქმედო გეგმაზე, რომელიც აქვს მსოფლიოს რუსეთის წინააღმდეგ, მას შემდეგ რაც კრემლმა გადაწყვიტა უკრაინაში შეჭრა. Ჩვენ ნახეთ, არაერთი სანქცია, არაერთი ნაბიჯი, ერთს მოყვა ორი, ორს სამს და ასე შემდეგ. Ეს არის პროცესი, რომელიც არის დროში განგრძობადი, ის ახლაც მიმდინარეობს. Ლიდერები აქტიურად მსჯელობენ გეგმაზე, თუ როგორ დასაჯონ პუტინი იმ გადაწყვეტილებებისთვის, რაც მან მიიღო და უკრაინაში შეჭრის შემდეგ და 24 თებერვლის შემდეგ ეს პროცესი არ ჩერდება და აქტიურად მიმდინარეობს. თუმცა საინტერესოა რა ხდება მაშინ, როდესაც ერთის მხრივ ევროპა ცდილობს სანქციები დაუწესოს რუსეთს, თუმცა მეორეს მხრივ ის არის დამოკიდებული რუსულ ნავთობზე და ზოგადად ენერგო რესურსებზე. ჩვენ ვიცით, რომ ევროპისთვის ერთგვარად აქილევსის ქუსლადაც კი იქცა სწორედ ეს ენერგო რესურსებზე დამოკიდებულება და ეს კარგად იცის პუტინმა და სწორედ აი ამ ეკონომიკურ ასე ვთქვათ ბრძოლაში საინტერესო ხდება უკვე ის, თუ ვინ რა ჩაიწერა ანგარიშზე ამ შემთხვევაში. Ჩვენ ნახეთ სანქციების მეექვსე პაკეტი, რომელიც არის უპრეცედენტო, იქიდან გამომდინარე სწორედ ის ნავთობსა და ენერგო რესურსებზე არის დამოკიდებული და ნაწილობრივ ემბარგოში ხდებით აი ამ მეექვსე პაკეტში რუსული ნავთობისა. თუ რას გულისხმობს ეს სანქციები და როგორ მუშაობს სანქციები რუსულ ნავთობზე, ეს ჩვენ შეგვიძლია ახლა გრაფიკულადაც ვაჩვენოთ ჩვენს მაყურებელს და უფრო დეტალურად ავუხსნათ. Ჩვენ ვიცით, რომ ორი გზა არსებობს, ეს არის სახმელეთო და ასევე საზღვაო გზა, რომლის მეშვეობითაც ევროკავშირის ქვეყნებში მიედინება რუსული ნავთობი. უშუალოდ სახმელეთო გზაზე თუ ვისაუბრებთ, ეს არის მილსადენი დროშა, მსოფლიოში უდიდესი არის, რომელიც საიდანაც 1/3 წილი სწორედ აი ამ გზით მიედინება. უნგრეთი, სლოვაკეთი, ჩეხეთი, პოლონეთი, ავსტრია და გერმანია იღებენ აი ამ ნავთობსადენით ნავთობს. თუმცა საინტერესოა ის, რომ შესაძაც მეექვსე პაკეტზე ვისაუბრეთ, უნდა აღინიშნოს უნგრეთის ფაქტორი, რომლისთვისაც გამონაკლისი დაიშვა და სწორედ აი ეს ევროპელი ლიდერების მსჯელობა რამდენიმე კვირით გახანგრძლივდა კიდევაც სწორედ უნგრეთის გაჯიუტების გამო, რადგან ამ შემთხვევაში ქვეყანა ამბობდა, რომ ის სრულ ემბარგოს ვერ დაუწესებდა რუსულ ნავთობს, რადგან ამ შემთხვევაში საკუთარ ეკონომიკას დააზიანებდა და ლიდერები ღიად ამბობდნენ, რომ საკუთარი ამორჩევლის წინაშე აღებული ვალდებულება ამის უფლებას არ აძლევდა. დაახლოებით ერთი თვის განმავლობაში მიმდინარეობდა მსჯელობა. სანდრო, დაახლოებით ერთი თვე და საბოლოოდ დაითანხმეს უნგრეთი, თუმცა დაეშვა გამონაკლისი უნგრეთისთვის და ამ შემთხვევაში მილსადენი დრუჟბით უნგრეთს მიეწოდება ნავთობი და ამ შემთხვევაში სლოვაკეთის და ჩეხეთის შემთხვევაშიც დაუშვეს გამონაკლისი, თუმცა არა სამუდამოდ. ჩვენ ვიცით, რომ 6 თვე არის ამ შემთხვევაში შედეგი, ანუ წლის ბოლომდე ეს ყველაფერი უნდა მოვიდეს სისრულეში, რომ 90%-ით შემცირდეს რუსეთზე დამოკიდებულება. რაც შეეხება უშუალოდ საზღვაოს, ჩვენ ვიცით, რომ საზღვაო გზით ტანკერებით ხდება 2/3 დაახლოებით, სწორედ ტანკერების გზით ხდება გატანა. ეს არის ბელგია, ნიდერლანდები, ლატვია, გერმანია, ესტონეთი, რუმინეთი, საბერძნეთი. თუმცა ამ შემთხვევაში ჩვენ ნახეთ ემბარგო და როგორც ხდებით, აი მცირე გამონაკლისი არის აი ამ სამი ქვეყნისთვის დაშვებული. ეს არის ევროკავშირის ჯერჯერობით ბოლო ნაბიჯი სანქციების მეექვსე პაკეტი, თუმცა როგორც კი აი ამ როგორც აღნიშნეს სანდრო, ერთთვიანი მსჯელობის შემდეგ და საბოლოო კონსენსუსის შემდეგ ჩვენ ვიცით, რომ უკვე ლიდერებმა მალევე მოითხოვეს მე-7 პაკეტზე მუშაობის დაწყება და ნახოთ უკვე შემდეგში რა ნაბიჯებს მიიღებენ. ვახსენე 90% და საინტერესოა ეს დეტალიც, თუ კი საუბრობთ, რომ ევროკავშირის უნდა განთავისუფლდეს სრულად ნავთობ პროდუქტებზე დამოკიდებულებისგან. აი ამ შემთხვევაში 90%-ს ახსენებენ ევროკავშირის წევრი ქვეყნების ლიდერები. სად არის ის დანარჩენი 10%? ხომ ამ მიმართულებით რა ჩვენ მოვისმინეთ პრეზიდენტისგან განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ აი ამაზე მიიღებენ უკვე შემდეგში გადაწყვეტილებებს და ნახოთ როგორი იქნება ეს გადაწყვეტილებები. ამაზე კონკრეტული პასუხი ჯერჯერობით არ გვაქვს. იზი, სქემების შესახებ რომ ვისაუბროთ, დეტალურად მოგვიყვები კონკრეტულად რაზე არის საუბარი? დიახ, ხალხო, სანქციების მიუხედავად აქტიურად წერენ გავლენიანი გამოცემები და თუ რომელი, ესეც შეგვიძლია ჩვენს მაყურებელს ახლა ვაჩვენოთ ეკრანზე. Washington Post-ი, Bloomberg-ი, ასევე Times-ი, Telegraph-ი და სათაურებს ჩვენ ხვდებით აქ, რომ ევროპა ისევ რუსულ ნავთობს ყიდულობს, როგორც ცდილობს რუსეთი წესების გვერდის ავლით ნავთობის დინება შეინარჩუნოს. უკანა კარი, რომელიც აგრძელებს რუსული ნავთობის შემოდინებას ევროპაში. აი
არის სათაურები, რომლითაც ხვდებით სტატიებს და ასე ვთქვათ ჟურნალისტების გამოძიებას იმასთან დაკავშირებით, თუ როგორც გამოცემები ამტკიცებენ, ხდება რუსული ნავთობის შეტანა ევროკავშირის ქვეყნებში და საინტერესოა ერთ-ერთი ყველაზე დახვეწილი სქემა, თუმცა არ ახალი, ეს არის ლატვიური ნაზავი. Რას ნიშნავს ეს აი ამ სქემის შესახებ მე ახლა გაჩვენებ და დეტალურად მოგიყვებით, თუ რას ეხება ლატვიური მიქსი. Ეს არის ნავთობი, რუსული წილი მოდის აქ 49.99%, სხვა ქვეყნების ნავთობის წილი არის 50.1% და აი ეს ასე ვთქვათ არეული ნავთობი უკვე ევროპის ქვეყნებში მიედინება. შესაბამისად ევროპის ქვეყნებში შექმნილი აი ეს მიქსი უკვე ქვია ამას, რომ ეს აღარ არის რუსული ნავთობი, რადგან პროცენტულადაც ალბათ მარტივია, რომ მიხვდეთ რატომ. Ანუ ეს არის ერთგვარი სქემა, რომ ევროპული ქვეყნები იღებენ ნავთობს, ასე ვთქვათ, რუსულს, ფაქტია, თუმცა არა რუსულს, ხომ? როდის არის, არ არის რუსული ნავთობი რუსული? Აი ეს კითხვა აქტიურად შეგვიძლია დავსვათ აი ამ სქემიდან გამომდინარე და სწორედ ევროპის ქვეყნებში ცხელმა კომპანიებმა, როგორც ჩანს, აინშტაინის თეორია იმასთან დაკავშირებით, რომ ყველაფერი მარტივი გენიალურია, კარგად გაითავისეს, რეალობაში გადმოიტანეს და სწორედ აი ამ მარტივი სქემით კანონს არ არღვევენ, რადგან სწორედ მაგალითად კომპანია შელზე, რომელსაც მე ასევე მოგიყვებით, თუ როგორ მოქმედებს, ის შეცვალა კონტრაქტში პირობები ისე, რომ მას აი ამ სქემის განხორციელების უფლება აქვს, ისე რომ გვერდსულის კანონს არ არღვევს, თუმცა რუსული ნავთობის შეტანა ევროპის ქვეყნებში მაინც ხორციელდება. ვახსენეთ შელი და უნდა გავიხსენოთ ამ კომპანიის მუშაობა, რადგან როგორც გამოცემები გვეუბნებიან, სწორედ აი ამ მიქსთან დაკავშირებით ის აქტიურად დომინირებს აი ამ პროცესში. შელი გვახსოვს, როდესაც ამ კომპანიამ განაცხადა 24 თებერვლის შემდეგ, რომ ის აქტიურად ტოვებს რუსულ ბაზარს, რუსულ ნავთობს აღარ გაყიდის, თუმცა შემდეგ უკრაინული მხარის და ასევე ბლუმბერგის გამოძიება ვნახეთ, როდესაც ეს კომპანია დაადანაშაულეს იმაში, რომ ის გვერდის ავლით, ფაქტების დაფარვით რუსულ ნავთობს მაინც ყიდულობდა. ამ შემთხვევაში 4 მარტს გავრცელდა ეს განცხადება და უკრაინული ბრალდება და 5 მარტს კომპანიამ აღიარა საკუთარი ასე ვთქვათ დანაშაული და ბოდიშიც კი მოიხადა და ეს ახსნა საკუთარ კომპანიაში გარკვეული სირთულეებით და მან თქვა, რომ ის თანხა, რომელიც მიიღო აი ამ შემოსავლებით მოთხოვნა მიწოდების ნაწილში, გადარიცხავდა სპეციალურ ფონდში. თუმცა აი როდესაც საუბრობთ მიქსი, არსებობს კიდევ ერთი სქემა, რომელზეც გავლენიანი გამოცემები, რასაც ჩვენ საუბრობდით, აქტიურად წერენ. ეს არის სქემა, როდესაც საპორტო ქალაქებში აქტიურად ხდება ასე ვთქვათ გემიდან გემზე გადაცვლის პროცესს ეძახიან და აი ამ პროცესშიც აქტიურად პორტებში ხდება რუსული ნავთობისა და სხვა ქვეყნების ნავთობის ერთმანეთში არევა. თუმცა რა თქმა უნდა ეს პორტები, აი ლატვიის შემთხვევაშიც პორტი, რომელიც არის დადანაშაულებული აი ამ სქემაში, აქტიურად უარყოფს და ამბობს, რომ დიზელის ნავთობი საერთოდ მათ პორტში რამდენიმე წელი არ შესულა და ამასთან დაკავშირებით ბრალდებებს არავინ არ აღიარებს და ყველა უარყოფს აი ამ სქემასთან დაკავშირებულ ბრალდებებს. თუმცა კიდევ ერთი საინტერესო დეტალი, რაზეც წერენ გამოცემები და ექსპერტებიც უკვე აქტიურად საუბრობენ, მიქსთან დაკავშირებით ეს რა თქმა უნდა მსოფლიოსთვის ახალი არ ყოფილა და ჩვენ გვახსოვს წარსულში მსგავსი შემთხვევები, თუმცა რა თქმა უნდა აი ამ რეალობაში რო დაუბრუნდეთ, უშუალოდ ვისაუბროთ რუსულ ტანკერებზე, რომელსაც როგორც გამოცემები წერენ, აქვს წარწერა დატანილი, უცნობია დანიშნულების ადგილი. ანუ შესაბამისად პორტები ვერ იგებენ სადმე ის ეს რუსული ნავთობით დატვირთული თუ მიქსით დატვირთული ტანკერები და შესაბამისად აი ამ უცნობი გარემოებიდან გამომდინარე უკონტროლო ხდება ასე ვთქვათ პროცესი, ხომ? აი ამ უცნობი დანიშნულებით 1/3 იყო უცნობი დანიშნულების ნავთობპროდუქტები პორტებში და აი ამასთან დაკავშირებით დოკუმენტებში მაინც აისახა ეს ყველაფერი და ჩვენ ნახეთ, რომ აპრილის თვეში ნავთობის ექსპორტის მოცულობა რამდენიმე ქვეყანაში გაორმაგდა მარტთან შედარებით აი ამ ფაქტების მიუხედავად და სხვა შორის ნიდერლანდ იყო ერთ-ერთი ასეთი ქვეყანა აი ამ ჩამონათვალში. იზე, შენ ისაუბრე სქემებზე და გარკვეულ მანიპულაციებზე, თუმცა საინტერესოა სანქციების გავლენას თავად რუსეთი როდის იგრძნობს? Ია ხანდრო დრო მაჩვენა, რომ ჯერჯერობით, როგორც ფაქტები ამბობს, რუსეთმა ვერ იგრძნო ასე ვთქვათ ვერაფერი, თავად უკრაინაც აღიარებს ამას, რადგან ვოლოდიმირ ზელენსკი და ქვეყნის პირველი პირები აქტიურად მოუწოდებენ ევროპას გააძლიერონ ნაბიჯები, გააძლიერონ სანქციები, რადგან ომის მანქანა არ დაფინანსდეს. და აი ამ პროცესში, როდესაც საუბრობთ შავი ოქროთი ვაჭრობის პროცესზე, ანუ ეწოდებულ ნავთობის
ვაჭრობაზე, აი ამ ეკონომიკურ ველზე აქტიურად ჩნდება ამ შემთხვევაში ინდოეთი და ჩინეთი. რა თქმა უნდა, რუსეთმა როდესაც მიხვდა, რომ ევროპამ გადაუკეტა მას მილსადენები, საზღვაო გზა, ასევე დაიწყო ალტერნატიული ბაზრების ციება, აი ამ პროცესში საკუთარი თავი იპოვეს ინდოეთმა და ჩინეთმა, მათ გამოთქვეს სურვილი, რომ რუსეთიდან ფასების გამო თავის ქვეყანაში გაორმაგონ ნავთობის შეტანა და ჩვენ იმპორტის ორჯერ გაზრდა სურს მაგალითად ინდოეთს და ჩვენ ასევე მონაცემები შეგვიძლია რომ ნახოთ რომ ბლუმბერგი აქვეყნებს ამ შემთხვევაში ცნობებსაც უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ ინდოეთმა 40 მილიონ ბარელზე მეტი ნავთობი შემოიტანა რაც 20%-ით მეტია ვიდრე შარშან 28%-ით გაიზარდა ჩინეთის წილიც ამ შემთხვევაში და აი ეს ყველაფერი არის ქვეყნები აცხადებენ რომ ფასებზე დამოკიდებული აი სწორედ ფასებთან დაკავშირებითაც მე გაჩვენებ როგორი ცვლებოდა რუსეთ აი ამ გადაწყვეტილებების შემდეგ როგორი ცვლებოდა ბაზარზე ფასები ჩვენ თუ დავაკვირდებით ომის დაწყების პერიოდს აი 24 თებერვალი ბრენტის ტიპის ერთი ბარელის ნავთობის ფასი 24 თებერვალს ჩვენ ხედავთ რომ საშუალოდ იყო $100 $100-ამდე თუმცა ეს არის მერყევი ფასები სხვადასხვა მონაცემების მიხედვით უკვე 8 მარტს აღწევს ისტორიულ მაქსიმუმს ამ შემთხვევაში და ეს არის $128 დაახლოებით და უკვე შემდეგ 28 ივნისის მონაცემს თუ შევხედავთ ბრენტის ტიპის ერთი ბარელი ნავთობის ფასი საშუალოდ არის $118 თუმცა ინდოეთი იმის მიუხედავად რომ თუნდაც ამერიკის შტატების შეერთებული შტატების მხრიდან კრიტიკის ობიექტი არაერთხელ გახდა რომ ის უწყობს რუსეთს ხელს იმაში რომ გაზარდოს საკუთარი დაფინანსება უკრაინის წინააღმდეგ ის ამბობს რომ საკუთარი ქვეყნის ეკონომიკა სახლა ასე სჭირდება და სწორედ აქედან გამომდინარე ის აქტიურად იღებს ასეთ ნაბიჯებს და არ ფარავს რომ მომავალში კიდევ გააგრძელებს და აი ამ ფასებზე დაყრნობით ასეთ ქვეყნებზე დაყრნობით თუ ვისაუბრებთ რა თქმა უნდა აი ამ მათემატიკას შეუძლია გითხრას და ციფრებს ჩვენ ის რომ კი რუსეთიდან შემცირდა ნავთობის გატანა თუმცა არ შემცირდა ფინანსები რადგან რუსეთმა გაზარდა ნავთობის ფასი ამ შემთხვევაში და იგასულთვეს აი აქედან მოთხოვნა მიწოდების ნაწილში 20 მილიარდის შემოსავალიც კი მიიღო რუსეთმა აი ამ ფასებზე როდესაც საუბრობთ აუცილებლად უნდა ვახსენოთ სამიტი რომელიც გერმანიაში მიმდინარეობს 7G-ის დიდი შვიდეულის შეხვედრა სადაც ქვეყნები მსჯელობენ მიმდინარეობდა და ქვეყნები სწორედ აქტიურად მსჯელობდნენ ამასთან დაკავშირებით რომ ფასის სრული ზღვარი დაეწესებინა რუსეთს ნავთობთან დაკავშირებით რადგან ვერ ხერხდებოდა ამ შემთხვევაში ბაზრების კონტროლი და რუსეთი კიდევ უფრო მეტ დაფინანსებას იღებდა აი ამ პროცესში. სხვადასხვა ორი დღის წინ სანქცირებული ტვირთით დატვირთული გემი შემოვიდა ბათუმშიც. შემოსავლების სამსახურმა კი დოკუმენტების გადამოწმების შემდეგ ის გაბრუნა უკან. და ნუ ეს გახდა მორიგი ბრალდებების მიზეზიც უკრაინის მხრიდან საქართველოს ხელისუფლების მიმართ. რასაც ამერიკის ელჩიც გამოეხმაურა. დიახ, ხალხო, ამერიკის ელჩის განცხადება ჩვენ გუშინ მოვიცმინეთ, როდესაც კელი დეგნანმა თქვა, რომ უკრაინული მხარისგან მოისმინა ბრალდებები იცის ამ ფაქტის შესახებ, თუმცა ის არ დასცენს იმას, რომ მან ვერანაირი მტკიცებულებები ვერ მიიღო ამ ფაქტთან დაკავშირებით და ასევე ამერიკელმა დიპლომატმა დღესაც თქვა, რომ საქართველოს მთავრობა სერიოზულად ეკიდება სანქცირებული ტვირთის საკითხს და ამ მიმართებაში, რა თქმა უნდა, აი ამ პროცესში ყველა აქტიურად არის ჩართული და პროცესი დაბრუნების ქვეშას. მადლობა იზი, იზი ბურნაძე, საუბრობდა კურიერ პიესის პირდაპირ ეთერში. ჰაიმარსები უკრაინაში ჩავიდა. ამერიკული საარტილერიო სარაკეტო სისტემა შეერთებული შტატების პრეზიდენტ ჯო ბაიდენის მიერ ლენდლიზის კანონის ხელმოწერიდან დაახლოებით თვენახევრის შემდეგ ჩავიდა. ამერიკული ჰაიმარსი საკმაოდ ეფექტური იარაღია, რომელიც გამოირჩევა მაღალი სიზუსტით, ის მოქმედებს დაახლოებით 80 კილომეტრ მანძილზე. სამხედრო ექსპერტები ამობენ, რომ ამ იარაღის გამოყენება მნიშვნელოვნად გაზრდის უკრაინის არტილერიის ეფექტიანობას. უკრაინელებმა უკვე წარმატებით გამოსცადეს ჰაიმარსების აბრძოლო მოქმედებებში. სანდრო სანაია უერთდება ახლა პურიერ პიესის პირდაპირ ეთერს და ის მოგვიყვება, რა შეუძლია ჰაიმარს. სანდრო, საღამოს. საღამოს. სანდრო, დავიწყოთ მახასიათებლებით, გითხარი, რა შეუძლია ჰაიმარს და რაში დაეხმარება ის უკრაინას. ჰაიმარსის მრავალფუნქციური გამშვების სარაკეტო ზალპური ცეცხლის სარაკეტო სისტემა არის გამორჩეული იმით, რომ როგორც უკვე თქვენ ახსენეთ, მისი მოქმედების მანძილი არის 80 კილომეტრი, თუმცა ისიც უნდა აღინიშნოს, რომ მისი მოქმედების მანძილი გაცილებით დიდია უბრალოდ ამერიკამ უკრაინას ეს სარაკეტო სისტემები გადასცა იმ პირობით, რომ ისინი არ მიიტანდნენ იერიშს რუსეთის ტერიტორიაზე, სწორედ ამიტომ
შეზღუდეს მისი მოქმედების არეალი და მოდიფიკაციის შემდეგ ეს სარაკეტო სისტემა ფარავს 80 კილომეტრ მანძილს, რომელსაც შეუძლია გადაადგილდეს დაახლოებით 100 კილომეტრ საათით, მას შეუძლია ერთდროულად გაუშვას 6 რაკეტა, რომელიც GPS-ით მართვადია, შესაბამისად მისი სიზუსტე არის თითქმის 100%-იანი. უკვე გავრცელდა ფოტოები იმის შესახებ და ვიდეო კადრები, თუ როგორ იყენებენ უკრაინელი სამხედროები წარმატებით ამ სარაკეტო სისტემას დონბასის რეგიონში, რადგან მოგეხსენებათ, რომ სწორედ დონბასის რეგიონი არის ერთ-ერთი ყველაზე ცხელი წერტილი ამ ეტაპზე ფრონტის ხაზზე. რაც შეეხება რაოდენობას, დაახლოებით 4 ერთეული ჰაიმარსის სარაკეტო სისტემა გადაიცა ამ ეტაპზე ლენდლიზის ფარგლებში ამერიკისგან უკრაინას. სწორედ ლენდლიზის ეფექტით შეიძლება უწოდოთ იმ ყველაფერს, რომ ჰაიმარსი ასე მალე აღმოჩნდა უკრაინის ტერიტორიაზე, მიუხედავად იმისა, რომ მისი წონა რამდენიმე ტონასაც კი აღემატება. სწორედ ლენდლიზი არის, ლენდლიზიდან გამომდინარე, დაახლოებით ერთ თვეზე უფრო ნაკლებში გადაეცა ამერიკისგან უკრაინას ჰაიმარსის ტიპის სარაკეტო სისტემები და უკვე დაახლოებით 63-მდე სამხედრო მოსამსახურე იყო გერმანიაში წასული უკრაინიდან, სწორედ იდარ ოპშტაინის საარტილერიო სკოლაში, სადაც გაიარეს წვრთნები, რათა დაუფლებოდნენ ჰაიმარსის სარაკეტო სისტემას და იგეგმება, რომ კიდევ დაახლოებით ამდენიმე სამხედრო წაიყვანს ამერიკა გერმანიაში წვრთნებისთვის. და ასევე პენტაგონმა სულ რამდენიმე დღის წინ განაცხადა იმის შესახებაც, რომ დაახლოებით 10-დან 15-მდე ჰაიმარსი დაემატება უკრაინის ფრონტის ხაზს და შესაბამისად უფრო გაიზრდება ის არეალი, სადაც უკრაინელი სამხედროები მიიტანენ იერის. ფაქტი იმის შესახებ, რომ ეს სარაკეტო სისტემა არის თითქმის ქირურგიული სიზუსტის, ასე უხეშად რომ ვთქვათ, გამორიცხავს იმის ალბათობას, რომ დროებით ოკუპირებულ ტერიტორიაზე, რუსების მიერ ოკუპირებულ ტერიტორიაზე მოხდეს უკრაინელების მხრიდან გაუთვალისწინებელი მსხვერპლის გაღება, რადგან სწორედ სიზუსტიდან გამომდინარე მათ აქვთ იმის საშუალება, რომ სწორედ იქ მიიტანონ იერიში, სადაც რუსი სამხედროები არიან განთავსებული, სადაც მათი ბაზებია და სადაც მათი ტყვიაწამლის საცავები არის. სანდრო, რამდენად მარტივი შეიძლება იყოს ჰაიმარსის გამოყენება და საჭირო თუ არა გადამზადება? არიან პატრიფიციურები ამ მიმართულებით ეს უკრაინელი სამხედროები? კარგი კითხვა. გამომდინარე იქიდან, რომ უკრაინის შეიარაღებული ძალები და ამ შემთხვევაში საარტილერო დანადგარების შედგება ძირითადად საბჭოური წარმოების სისტემებისგან, იგივე სმერჩი იქნება ეს თუ ურაგანი თუ ნებისმიერი სხვა. ეს ყველაფერი არ არის ბოლომდე ავტომატური. გამომდინარე აქედან, ჰაიმარსი არის უფრო მოდიფიცირებული, უფრო თანამედროვე ტიპის სარაკეტო სისტემა, ამას დამატებული ისიც, რომ ეს არის ამერიკული და არა საბჭოური წარმოების, შესაბამისად მის დაუფლება სჭირდება კონკრეტული სპეციფიკა, კონკრეტული ცოდნა, რომელიც ამ ეტაპზე გადაუმზადებელ უკრაინელ სამხედროებს არ აქვს. სწორედ ამიტომ ამერიკამ აიღო თავის თავზე, ხოლო გერმანიამ გამოიჩინა ინიციატივა, რომ საკუთარ საარტილერიო სკოლებში გაწვრთნან ეს სამხედროები, თუმცა ამ ტექნიკის აფისება დიდი დრო არ სჭირდება ნამდვილად, რადგან დაახლოებით ერთი თვის ფარგლებში უკვე შეისწავლეს მათ და უკვე იყენებენ აქტიურად. ეს გვაძლევს იმის ფიქრის საფუძველს, რომ რამდენიმე კვირაც სულ საკმარისია იმისთვის, რომ დაეუფლონ უკრაინელი სამხედროები ჰაიმარსის ტიპის სარაკეტო სისტემას. და ის ფაქტი, რომ ამ დანადგარის გამოყენება უკვე დაწყებულია, მათ მისცემ თუ ბიძგს იმისას, რომ თუ ნებისმიერი სხვა ქვეყანა დააპირეთ, რომ გადასცეს ნახევრად ავტომატური ან ასულად ავტომატური საარტილერო დანადგარი უკრაინელებს, ისინი უფრო მარტივად დაეუფლებიან მის გამოყენებას. მადლობა. სანდრო სანაია იყო კურიერი პიესის ეთერში. ვსაუბრობდით ამერიკულ ჰაიმარსზე, რომელსაც უკვე გამოიყენებენ უკრაინელი სამხედროები ფრონტის ხაზზე რუსეთის წინააღმდეგ. უკვე მეორე დღე მადრიდი ჩრდილო ატლანტიკური ალიანსის 32-ე და ისტორიულ სამიტს მასპინძლობს. გასაჯეროვდა ნატოს მომდევნო 10 წლის გზამკვლევი უსაფრთხოების კონცეფცია. თამარ ნუსუბიძე უერთდება ახლა კურიერი პიესის პირდაპირ ეთერში, მაინც ის უფრო მეტი. თამარ, საღამოშიდობის. საღამოშიდობისა. თამარ, რა პროცედურები დარჩა იმისთვის, რომ ფინეთი და შვედეთი უკვე ოფიციალურად გახდნენ ნატოს სრულფასოვანი წევრები? მოგესალმებით. დღეს უკვე მიიღეს ოფიციალური მიწვევა ნატოს წევრი ქვეყნებისგან, ფინეთმაც და შვედეთმაც, და ახლა საჭირო არის, რომ ხელი იყოს მოწერილი მიერთების პროტოკოლზე. ჩვენი ინფორმაციით ეს მოხდება დაახლოებით ერთი კვირის ვადაში ბრიუსელში, ნატოს შტაბ-ბინაში, და სავარაუდოდ ელჩების დონეზე გამართება ეს ცერემონია, ანუ ნატოს წევრი ქვეყნების ელჩები მოაწერენ სავარაუდოდ
ამ პროტოკოლს ხელს. Ამის მერე კი რჩება სულ ბოლო ეტაპი, ანუ იმისთვის, რომ უკვე ოფიციალურად გახდნენ შვედეთი და ფინეთი ნატოს 31 და 32 წევრი. Საჭირო არის ნატოს წევრი ქვეყნის 30-მა ეროვნულმა პარლამენტმა რატიფიცირება მოახდინოს ამ გადაწყვეტილების. ნატოში ჯერჯერობით ვერ აკეთებენ პროგნოზს, როდის შეიძლება მოხდეს ეს პროცედურა, როდის შეიძლება დასრულდეს, თუმცა გამოთქვამენ იმეც, რომ შემოდგომაზე ნატოს სურს იხილოს ქვეყნები ოფიციალურად ალიანსის წევრებად და უკვე ამის შემდეგ აღიმართება მათი დროშები ნატოს შტაბ-ბინაში ბრიუსელში. შეგახსენებთ, რომ პროცედურულად გუშინ ისტორიულ შეთანხმებას ჰქონდა ადგილი, შეთანხმება მიაღწიეს თურქეთმა, შვედეთმა და ფინეთმა, რადგანაც თურქეთი წინააღმდეგი იყო ამ ორი ქვეყნის ნატოში გაწევრიანების, თუმცა გუშინ თურქეთმა მწვანე შუქი აუნთო ორივე ქვეყანას. Ეს იქნება ისტორიული და ტრანსფორმირებადი სამიტი. Ჩვენ მივიღებთ ისეთ გადაწყვეტილებებს, რაც ალიანს ბევრი წლის განმავლობაში შეცვლის. Მივიღებთ კონცეფციას, გავაძლიერებთ კოლექტიურ თავდაცვას, მივიღებთ ფინეთს და შვედეთს. Ეს ნიშნავს, რომ ნატოს კარი ღიაა. Ეს ნიშნავს იმას, რომ პუტინი დამარცხდა იმაში, რომ ქვეყნებისთვის ნატოს კარი დაეხურა. Მან საწინააღმდეგო მიიღო პრეზიდენტ პუტინს ნაკლები ნატო უნდა და იღებს მეტ ნატოს. Istoriul documentei Ignace Mirebuli, alianții strategiului documentei, usaptroebis, ahali concepția romelic, gazerilia, momavali, atitlistus, da, merve punctci, irdapir, aris, natkoamirom, ruseti, aris, tavarim, nișnoloani, da, irdapiri, saptre, alianțistus, da, soret, ai impact orzegak, etam, accent itavis, video mimartoași, ucrainis prezident Volodymyr Zelenski, Zelenskim, რომელიც ჩრდილოატლანტიკური სხდომის წევრებს, რომელმაც მიმართა ვიდეო ზარის საშუალებით და მან დასვა ერთგვარი შეკითხვა, რომ კიდევ რა უნდა გააკეთოს უკრაინამ იმისთვის, რომ გახდეს ალიანსის წევრი და მან აღნიშნა, რომ სწორედ უკრაინა ალიანსის არაწევრი ქვეყანა 4 თვის განმავლობაში იცავს ალიანს იმ ქვეყნისგან, რუსეთისგან, რომელიც დღეს ნატოსთვის პირდაპირ საფრთხედ დასახელდა. Nu tu Ucraina s-ar gada uhtia sakmaris imisatvis, rom NATO-ში გაწევრიანებულიყო. Ჯერ კიდევ არა დამაკმაყოფილებელია ჩვენი წვლილი, როგორც ევროპის, ისე მთელი ცივილიზაციის დაცვისთვის. Შემდეგ კიდევ რა არის საჭირო? Ჩვენ გვჭირდება უსაფრთხოების გარანტიები და თქვენ. Უკრაინისთვის უსაფრთხოების საერთო სივრცეში ადგილი უნდა იპოვოთ. Ნაცრისფერი ზონის მოშორება და უსაფრთხოების გარანტია მხოლოდ უკრაინასთან ერთად არის შესაძლებელი. Ახლა ერთ ფაქტზე დაფიქრდით. Დღეს ქვეყანა, რომელიც არ არის ნატოს წევრი, თქვენი დახმარებით 4 თვეზე მეტი არაც აკავებს ქვეყანას, რომელსაც ოფიციალურად თქვენთვის მთავარ საფრთხედ მოიხსენიებთ და ჩვენ რუსეთს, ჩვენსა და თქვენს განადგურებაში ხელს ვუშლით. Დამთხოვაა, რომ ყველა მოკავშირე აღმოსავლეთში, ყველა ჩვენი მეზობელი უკრაინის ნატოში გაწევრიანების მომხრეა? Არა, ეს არ არის დამთხოვა, ეს არის ლოგიკა. Ეხება საქართველოს ორი ძირითადი დოკუმენტი მიიღო დღეს ალიანსმა, როგორც უკვე ვთქვით, ეს არის უსაფრთხოების ახალი კონცეფცია და გარდა ამისა ლიდერებმა ერთობლივი დეკლარაცია შეიმუშავეს. Ორივე დოკუმენტში საუბარი არის ჩვენს ქვეყანაზე, ღია კარის პოლიტიკა არ გადაიხედება, ასევე ძალაში არის ბუქარესტის სამიტის გადაწყვეტილება, რომ საქართველო გახდება ნატოს წევრი. ეს წერია კონცეფციაში. Რაც შეეხება დეკლარაციას, აქ არის აღნიშნული, რომ ალიანსი უფრო მეტ დახმარებას პოლიტიკურს და ასევე პრაქტიკურს გაუწევს ჩვენ ქვეყანას. ეს კი ნიშნავს იმას, რომ ალიანსმა მიიღო საქართველოსთვის დახმარების ახალი პაკეტი, რომლის მთავარი მიზანიც არის თავდაცვის უნარიანობის და მედეგობის გაზდა. დღეს პარტნიორებთან შეხვედრას ესწრებოდა ქართული დელეგაცია ღარიბაშვილის ხელმძღვანელობით. ირაკლი ღარიბაშვილს მნიშვნელოვანი ორმხრივი შეხვედრებიც ჰქონდა ევროპელ და დასავლეთ პარტნიორებთან და გარდა ამისა უკვე საღამოსთვის გახდა ცნობილი, რომ ბრიტანეთი დამატებით 5 მილიონ გინვალ სტერლინგს გამოყოფს საქართველოს დახმარებას უსაფრთხოების კონტექსტში საფრთხეების გამოვლენისა და მათზე რეაგირებისთვის. Მადლობა თამარ. თამარ ნუცუბიძე საუბრობდა მადრიდიდან, კურიერი პიესის პირდაპირ ეთერში.
Ucrainis Kalak Kremenchukshi savaçro centrze ganxortsielebuli tavdasqmis shedegad daghupuli adamianebis ritsqi gaizarda. Rusuli zalebis sastik tavdasqmas obyektze sadats 1000-ze meti mshidobiani mokhalake imqopeboda 21 adamianis sitsvatsqle emsqvetla. Am dromde atobit adamiani klinikashi rtcheba, mati jamtselobis mdgomareoba aris umzimesi. Ucrainis prezidenti atskhadebs rom savaçro centrze rusetis mier ganxortsielebuli saraketo dartqma Europis istoriashi ert-erti qvelaze masshtaburi terroristuli aktia. Volodymyr Zelenskis informatsiit sahaero gangashis gamotskhadebisas savaçro centrshi mqopi mokhalakhebidan beurma shenobidan gamosval moasro es ara shestom aramed rusetis mier gatvuli khmedeba atskhadebs Ucrainis prezidenti. Kremenchukze saraketo dartqma rusetis tavdatsvis saministromats aghiera, tumtsa Sergei Shoigus uqebashi ganmartes rom ierishi ara savaçro centrze, aramed Kremenchukis საგზაო მანქანების ქარხანაზე მიიტანეს, სადაც რუსეთის სამხედრო უწყების განცხადებით შეერთებული შტატებისა და ევროპის ქვეყნებიდან მიღებული იარაღისთვის განკუთვნილი საბრძოლო მასალები ინახებოდა. რაც შეეხება კრემენჩუკის სავაჭრო ცენტრში მომხდარ ხანძარსა და აფეთქებას, რუსეთის სამხედრო უწყების ვერსიით, სავაჭრო ცენტრში ხანძარი დასავლური საბრძოლო მასალის დეტონაციამ გამოიწვია. ოფიციალურ ცნობაში არაფერია ნათქვამი უდანაშაულო ადამიანების დაღუპვაზე. მომხდარის გამო კრემენჩუკის მერმა 28, 29 და 30 ივნისი გლოვის დღეებად გამოაცხადა. Sastik თავდასხმას გადარჩენილი უკრაინელები იხსენებენ კონკრეტულად იმ დღეს, როდესაც ჭური პირდაპირ სავაჭრო ცენტრის ტერიტორიაზე ჩამოვარდა. Ადგილზე იმყოფებოდნენ ბავშვები, ქალები, მოხუცები, ისტორიები, რომელსაც ეს ადამიანები ყოფიან, არის ძალიან ძიმედ მოსასმენი. Კურიერი პიესის ეთერს უერთდება ნინო მჭედლური და ის გვეტყვის, ვინ არიან ადამიანები, რომლებიც 27 ივნის კრემენჩუკში სავაჭრო ცენტრში იმყოფებოდნენ და როგორ იხსენებენ ამ ძიმე დღეს. ნინო, საღამოშიდობისა. Საღამოშიდობის, ნინო, მეორე ბუჩა ასე უწოდებენ იმ სასტიკ თავდასხმას, რომელიც რუსეთმა კრემენჩუკში განახორციელა. 1000 ადამიანი იმყოფებოდა აქ თავდასხმის დროს. რამდენი ადამიანი რჩება ამ დროისთვის საავადმყოფოში და რა სწყვებიან ეს ადამიანები, საინტერესო? 1000-თან შედარებით ძალიან ცირია ის რიცხვი, რომლებიც ახლა იმყოფებიან საავადმყოფოში. 59 ადამიანი დაშავდა, მათგან 54-ია გადაყვანილი საავადმყოფოში, 35-ი კი ძალიან მძიმე მდგომარეობაშია. ამ ქალაქისთვის ეს დღე იყო ერთ-ერთი ყველაზე ტრაგიკული. არ ახსენდება მოქალაქეებს, უფრო მძიმე ტრაგედია, რომელიც მათ თავს მომხდარა. ერთ-ერთი გოგო, რომელიც ჰოსპიტალშია გადაყვანილი, იხსენებს, რომ ვერასდროს წარმოიდგენდა, რომ მისი პირველი სამუშაო დღე სავაჭრო ცენტრში უკვე საავადმყოფოში ყოფნით დასრულდებოდა. იულია მხოლოდ 21 წლისაა, მას ძალიან უჭირს, რომ გაიხსენოს ზუსტი დეტალები, თუ რა მოხდა იმ დღეს, რადგან შოკის ქვეშ არის ჯერჯერობით, თუმცა საბედნიეროდ კარგად არის და გადარჩება. მის გვერდით პალატაში კი 53 წლის ლუდმილა მეუღლესთან ერთად იმყოფება. ის იხსენებს იმ დღეს და იმ მომენტს, როდესაც ისინი აპირებდნენ საავადმყოფო ცენტრიდან უკვე გამოსვლას, როდესაც ჭურვი დაეცა შენობას. ის მას ახსენდება, რომ წნევამ ჰაერში აიტაცა და უყურებდა, როგორ ინგრეოდა შენობა მის თავზე. ძლიერმა დარტყმის შედეგად ვერც კი იხსენებს, დაკარგა თუ არა გონება, თუმცა სავარაუდოდ მილი გასკდა, ან ხანძარ საწინააღმდეგო სისტემა ჩაერთო, რადგან წყალმა გამოაფხიზლა ის და მისი მეუღლე და შეძლეს მათ, რომ ცეცხლმოკიდებული შენობიდან გამოსულიყვნენ. ასევე 26 წლის მაქსიმ მუსიენკო, მისთვის ჩვეულებრივი დღე იყო ორშაბათი, რადგან მუშაობდა სავაჭრო ცენტრში. როგორც ის იხსენებს, სტუმრებს უხსნიდა კონდიციონერის შესახებ, დაწვიდა ინფორმაციას, როდესაც ჩამოვარდა ჭურვი შენობაში. აღანიშნა მძიმე ჭრილობები, დაზიანებები და ტვინის შერყევა. ყველაზე მძიმე არის ის, რომ ამ ფაქტს უყურა ახალ ამბებში მისმა მეუღლემ ვიქტორიამ და სადა დაკავშირებოდა დაურეკა რამდენჯერმე და საინტერესოა ის, რომ შეძლო ეპასუხა მაქსიმს მისთვის მხოლოდ ერთი წინადადებით: მე ახლა შუა ცეცხლში ვდგავარ. ამის შემდეგ უკვე ცოლს ვიქტორიას არაფერი არ ახსოვს, გარდა იმისა, თუ როგორ შეხვდნენ ისინი საავადმყოფოში. ასევე ერთ-ერთი პირველი ადამიანი არის იჰორი, რომელმაც შეძლო ცეცხლმოკიდებული შენობიდან გამოსვლა. მან დაინახა, როგორ დაეცა ჭურვი ცენტრს და
დაზიანებული ფეხით ყამში და ცეცხლში მოიკულა გაიკულია გზა იხსენებს როგორ დაეჯახა გოგონა მარჯვნიდან და სცადა რომ ისიც გამოეყვანა და ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის რომ ჩემი ჭრილობები ფიზიკური დაზიანება აუცილებლად გაევლის მე გადარჩები მაგრამ ის რაც მე ჩემი თვალით იქნახე არასდროს დამავიწყდებაო Namdeld zimia, qualfris skemas mena. Zimia namdeld es aris Poltavas olki, sadats bolo randomime kuris gamobash eseti tavdasmar qopilats shesamomisat moludneli iqo im adamianebistvis romlebits savajro tsentris territoriaze imqopebodnen churvis chamovarna da unda avushnas rom zalyan male am momxtaridan mekhandre mashulebi mividnen shemtkhobis adgelze da matstan ertat rigiti adamianebi gamulelebi da tvitmkhilvelebits ekhmarebodnen am mekhandre mashulebs ადამიანების გადარჩენაში რა სწობიან თვითონ ესე? Კი, ავთო მართალი ხარ და საინტერესო ვთქვათ არქივი შემოგვინახა უკვე საერთაშორისო მედია გამოცემა მედუზას ჟურნალისტმა უკრაინაში მომუშავემ ის 3 საათში გაჩნდა ადგილზე და პირველი რაც იყო ძალიან უცნაური რომ ამ 3 საათის განმავლობაში ჯერ კიდევ არ იყო ცეცხლი ჩამქრალი და ასევე ისეთი კვამლი იდგა რომ ხალხი ჯერ კიდევ ვერ ხვდებოდა გარშემო რა ხდებოდა მოხალისეები ცდილობდნენ მექანძრებთან ერთად რომ დახმარებოდნენ ადამიანების გამოყვანაში მათ შორის ერთ-ერთი იყო ივანი რომელიც არის სამხედრო ის მეგობრებთან ერთად მექანძრებმა პერიმეტრზე ასე ვთქვათ დააყენეს რომ მათ უნდა შეეჩერებინათ ნათესავები ახლობლები რომლებიც ფიქრობდნენ რომ მათი მეგობრები თუ ოჯახის წევრები იქნებოდნენ დნენ სავაჭრო ცენტრში. ივანი იხსენებს ასეთ შემთხვევას, რომ მისმა მეგობრებმა სცადეს აფთიაქთან შენიშნეს გარდაცვლილი ქალი და უნდოდათ გადმოესვენათ ცხედარი, მაგრამ ზუსტად ამ სიტყვებს ხმარობს, სხეული უბრალოდ ხელებში დაიფერფლა. Ძალიან ძიმია ეს ისტორიები, რომელიც უკვე საავადმყოფოში ნახა ჟურნალისტმა. Არავინ იცის ად არიან მათი ახლობლები, და-ძმა, დედა და ასე შემდეგ, ასევე ერთ-ერთი ყველაზე ტრაგიკული ისტორია არის ლუდმილას შესახებ, რომელიც ეძებს 22 წლის შვილს, ტატიანას. Ის მუშაობდა სავაჭრო ცენტრში, მის მეგობართან ერთად, მეგობარმა შეძლო გამოსვლა, თუმცა ტატიანას ადგილმდებარეობა ჯერჯერობით უცნობია. Ის ლუდმილა იმყოფებოდა საავადმყოფოშიც, რადგან მან შეიტყო ორი ახალგაზრდა გოგონას შესვლაზე, თუმცა დედამ თმის ფერით მიხვდა, რომ არც ერთი მათგანი არ იყო მისი შვილი. Da, ყველაზე ძიმე საკითხი არის ბავშვები. Გავრცელდა ინფორმაცია თითქოს ბავშვები არ იმყოფებოდნენ სავაჭრო ცენტრში, თუმცა მალევე უარყვეს ეს ვერსია, რადგან კამერებმა დააფიქსირეს ბავშვები, ასევე თანამშრომელი ყვება იმას, რომ სავაჭრო ცენტრში არის ერთ-ერთი უდიდესი გასართობი ცენტრი და სივრცე, ასევე უდიდესი სათამაშოების მაღაზია. Თუმცა რატომ არ ვიცით, ხო, გარდაცვლილი ბავშვების შესახებ ინფორმაცია, რადგან მექანძრებს ძალიან უჭირთ, რომ არამხოლოდ იპოვონ და იდენტიფიცირება მოახერხონ ცხედრების და ესეც დნმ-ის საშუალებით ხდება, რადგან ვიზუალურად ფიზიკურად შეუძლებელია მათი ამოცნობა, არამედ ისინი ჯერ კიდევ ცდილობენ, რომ სხეულის ნაწილები იპოვონ. შესაბამისად, 1000-თან შედარებით რა რიცხვიც გვაქვს ჩვენ, რომ იმყოფებოდნენ, ხო? ის სტატისტიკა გარდაცვლილების და დაშავებულების ძალიან მცირეა შესაბამისად, სავარაუდოა, რომ მომდევნო დღეებში ეს ძალიან ტრაგიკულად უნდა გაიზარდოს ეს რიცხვი. Ucrainul îmi pare ambos imas rom, ahlat grzil de baic, concretul adam teritoria ze, adamia nebis, zebna vina idan, atobit piri, am drum de tag argula dihle, bat idima to bes ninom cedluri, o sa obrobdit, vemenciuk se, mecan horse boli tau dasmi, se sa heba ahali bucha se uzodeps, ta sa luri media im tau dasmas romelic, o da vas olkši, mecan horse da uri tristin. Soret Kremenchukshi momxtara petkeba ze gamakhola quredgeba Ukrainis pirvelma ledim Kristian Amanpurtan intervyus dros Olena Zelenskam CNN-is eterši tkva rom ukrainalebis tanjvas bolo ar uchans. Zelenskam 5-tian omshi ukrainalebis tskhovrebaze tsisaubra man gansakutrebuli quredgeba bavshobs dautmo romlebis rusul agresias polvorad ezerabia. Obviously it comes at a very sad moment for you for your country. ახლა ძალიან რთული მომენტია თქვენთვის, თქვენი ქვეყნისთვის. კრემენჩუკში მომხდარი აფეთქების შემდეგ 20 ადამიანი დაიღუპა. თქვენი რეაქცია როგორი იყო?
ჩვენ შოკში ვართ. Ეს არის ტერორიზმი. Სხვას ვერაფერს დავარქმევ. კრემენჩუკის სავაჭრო ცენტრში 1000 ადამიანზე მეტი იმყოფებოდა. Იქ უფროსებთან ერთად ბავშვებიც იყვნენ. Ჯერ არ ვიცით ზუსტი რიცხვი დაშავებულებისა და გარდაცვლილების. Სამწუხაროდ ამ ომის განმავლობაში უკვე იმდენჯერ გაგვაკვირვა და შოკში ჩაგვაგდო ოკუპანტის ქცევამ, რომ ვეღარ ხვდები კიდევ რამ უნდა გამაკვირვოს. Მომხდარი ჩვენთვის ნამდვილად შოკის მომკვრელია. Into the fifth month of this war. Მე ხუთე თვე არა თქვენი ქვეყანა ომშია. თქვენმა მეუღლემ G7-ის ლიდერებს უთხრა, რომ ეს ომი წლის ბოლომდე უნდა დასრულდეს. ყველანი გაკვირვებულები ვართ უკრაინის გმირული წინააღმდეგობით. Რა გაძლევთ ამის ძალას? Ომის პირველ კვირებში, პირველ თვეებში ჩვენ სპრინტერებივით ვიქცეოდით. მოკლე მანძილზე სწრაფად გავრბოდით. ჩვენი ძალის ხმების 200%-ს ვიყენებდით. ახლა თითქოს ყველანი მარათონში ვართ ჩართულები და ჩვენ გვიწევს გადავანაწილოთ ენერგია და დაფიქრებულად ვირბინოთ. დავზოგოთ ჩვენი ძალები. ჩვენ უნდა გავძლოთ. ძალიან რთულია ხუთი თვე ამ ყველაფრის ატანა. ჩვენ ფიზიკურად და მორალურად გამოფიტულები ვართ. უნდა შემოვინახოთ ენერგია. ყველა უკრაინელი ასე უნდა მოიქცეს, რაც ძალიან რთულია. ჩვენ ვცდილობთ ვიპოვნოთ პატარა ბედნიერებები ამ რთულ პერიოდში. უკრაინელების ტანჯვას ბოლო არ უჩანს. ერთი სული გვაქვს, რომ ეს ომი დასრულდეს. How do you specifically feel? გასაკუთრებით თქვენ სპირად უსაფრთხოებაზე. ჩვენ როცა ბოლოსთვის აუბრეთ იმეილის საშუალებით აპრილში, მაშინ მითხარით, რომ როცა ომი დაიწყო, თქვენ დროც კი არ ქონდათ ნორმალურად დამშვიდობებოდით მეუღლეს. ან უსაფრთხო ადგილას გაგიშვათ თქვენ და თქვენი შვილები. ახლა უკვე შეგიძლიათ კიევში დაბრუნება და უფრო ხშირად მისი ნახვა. Ахва раз пикрот თქვენი და თქვენი ოჯახის უსაფრთხოებაზე. Так, на счастье. Забеднеерот из ორი თვე როცა ჩემს მეუღლეს ვერ ვნახულობდი წარსულს ჩაბარდა. Ахла ზოგჯერ მაინც შეგვიძლია რომ ვნახოთ, ცოტა ხნით და არც თუ ისე ხშირად, მაგრამ მე და ჩემს შვილებს შეგვიძლია ის ფიზიკურად ვნახოთ. Არ არის ნორმალური, როდესაც ბავშვებს мамასთან ურთიერთობა მხოლოდ ტელეფონის საშუალებით უწევთ. ჩვენი ურთიერთობა ახლა დაპაუზებულია. ისევე როგორც ბევრი უკრაინელის, მოსახლეობის ნახევარს ოჯახებისგან მოშორებით ცხოვრება უწევს. ჩვენ ძველოდებით დროს, როცა გავერთიანდებით. ძალიან რთულია, მაგრამ ვცდილობთ რომ გავუძლოთ ყველაფერს. თუ გახსოვთ ბოროდიანკაში სამზარეულოს კარადა, რომელიც დაუზიანებელი დარჩა აფეთქების მიუხედავად. ეს სურათი მიდგა სულ თვალწინ და ვამბობ რომ ასეთი გამძლე უნდა ვიყო. უკრაინელებისთვის ეს ნამდვილად გამძლეობის სიმბოლოა. Tell me about your son. He's much younger. მომიყევით თქვენს ვაჟზე, ის უფრო პატარაა ვიდრე თქვენი ქალიშვილი. რა თქმა უნდა, მან იცის თუ რა ხდება ქვეყანაში. ყველაფერს აანალიზებს. რას ფიქრობს ომზე, სამხედროებზე, იარაღებზე? როგორ აღიქვამს ის ყველაფერს? Unfolding on the ground. მას ვერაფერს დავუმალავდა, არც ვცდილობთ რომ რაიმე დავუმალოთ. ბიჭია და აინტერესებს სამხედრო მოვლენები. როდის და რა შეიარაღებას ვიღებთ პარტნიორებისგან? როგორ ვიფიქრებთ? რა თქმა უნდა, არ ვისურვებდი მის გაზრდას ომის პერიოდში. ეს ძალიან სამწუხაროა, რომ ამ გარემოში იზრდება. ჩვენ არ ვზრდით ჩვენს ბავშვებს ომისთვის, ჩვენ ვზრდით მათ მშვიდობისთვის. ჩვენ გვსურს, რომ მათ ჰქონდეთ მშვიდი და უსაფრთხო მომავალი. It's really important. ომის დაწყებიდან დღემდე ჩვენ ყველა ვუყურებთ პრეზიდენტის გამოსვლებს, უსმენთ მის საჯარო მიმართვებს. თქვენ წერთ, როგორც პროფესიონალი. როგორ შეაფასებთ, რას ფიქრობთ თქვენი მეუღლის მიმართვის ტექსტებზე? რა თქმა უნდა, მე მესმის თუ როგორ უნდა დაიწეროს ტექსტები, რომ უკეთ მიაღწიოს მესიჯმა საზოგადოებამდე. თუმცა ჩემს მეუღლეს ჩემი დახმარება არ სჭირდება. მან იცის რა უნდა თქვას და იცის როგორ უნდა თქვას. როგორც ყველა დანარჩენი, მეც შთაბეჭდილების ქვეშ ვარ თითოეული გამოსვლის შემდეგ. ის ყოველ საღამოს უკავშირდება უკრაინელებს, ამ გზით ყველა მიცის, რომ ის თავის პოზიცია მუშაობს, მისგან მნიშვნელოვან ინფორმაციას ელოდებიან და იღებენ კიდეც. და ჩვენ კვლავ უნდა დაუბრუნდეთ ესპანეთს. რამდენიმე წუთის წინ საქართველოს მთავრობამ პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის მადრიდის სამიტის ფარგლებში გამართულ ჩრდილო ატლანტიკური საბჭოს სპეციალურ სტომაში მონაწილეობასთან დაკავშირებულ ღონისძიებაში ინფორმაცია გააცნო. პრემიერი საბჭოს სტომაზე გამოვიდა სიტყვით და აღნიშნა საქართველოსა და ნატოს შორის უკანასკნელი წლების განმავლობაში განვითარებული უპრეცედენტოდ მაღალი დონის პრაქტიკული თანამშრომლობა და გამოთქვა იმედი, რომ რეფორმების განხორციელების კუთხით ქვეყნის მიერ მიღწეული პროგრესი პოზიტიურად აისახება საქართველოს გაწევრიანებისკენ მიმავალ გზაზე. მადრიდის სამიტზე რამდენიმე მნიშვნელოვანი დოკუმენტი მიიღეს, მათ შორის ნატოს ახალი სტრატეგიული კონცეფცია 2030, სამიტის კომუნიკე და საქართველოს მორგებული დახმარების ღონისძიებათა დოკუმენტი. დოკუმენტი შეიცავს საქართველოს თავდაცვითის შესაძლებლობების კიდევ უფრო გაფართოებას და ამ პროცესში ნატოს კიდევ უფრო ქმედითი ჩართულობის კონკრეტულ ღონისძიებებსაც.
Premier Masebe isa ubra Shawis Gvis regionshi usaptkhoebis garemos gauaresebaze da arsebul vitarebashi sakartvelos mier gadadgul nabijebze. Gamosulisas premier ministrma aghnishna sakartvelosa da NATO shoris ukanasqneli tslebis ganmelobashi ganvitarebuli uprecedentod magali donis praktikuli tanamshvloba da imedi gamotkva rom reformebis ganxortsielebis kutkhit kveqnis mier miqzeuli progresi pozitivurad aisakheba sakartvelos gatsevrianebisken mimaval gzaze. Ucrainei somis asidre Toma Chagelishulis films, romelic Rustavioris, jurnalistebis Ucraina și mușau bicesa pe Mogitrops, ucrainii șemdeg Moldovis naționalur televizie și acționare. Documentul film și samouska blocompanie Rustavioris, jurnalistebi da operatorul Bicobian Tura, Nahes, da Ragadahtat Mataus. Filmul ჩვენება სხვა ქვეყნებშიც იგეგმება, მათ შორის კანადაში. Მოლაპარაკებები მიმდინარეობს სხვა სახელმწიფოების ტელევიზიებთანაც. Დოკუმენტურ ფილმს რუსთავი ორი საქართველოში უკრაინის საელჩოსთან ერთად დიპლომატიურ კორპუსად წარუდგენენ. მოლდოვას არხზე ფილმის პრეზენტაცია კი ხვალ არის დაგეგმილი. Ვინაიდან რაღაცა მხარდაჭერა გამოგვეცხადებინა უკრაინისათვის, ეს იყო ჩვენი ამოცანა. Შემდეგი რაც წარმატებით მოყვა ამ ფილმს, რაც ძალიან გვახარებს ის არის რომ უკრაინული პრემიერის შემდეგ ახლა უკვე აი ხუთშაბათს იქნება უკვე მოლდოვური პრემიერა, ძალიან მალე იქნება ასევე კანადური პრემიერა, ასე ვთქვათ ეს არის მსოფლიო სკოლას დიდი ეთნოარხი რომელიც ოცენაზე მაუწყებლობს, ასევე კანადაში იქნება ორ კინოთეატრში ნაჩვენები ეს ფილმი, ასევე ამ წუთში ჩვენ გერმანელ პარტნიორებთან ერთად ვმუშაობთ და უკვე მიდის ფილმის გერმანულ ენაზე თარგმანი და ჩვენი გერმანელი პროდიუსერი გვეუბნება რომ იმდენად ძლიერი ფილმია რომ მას გერმანიაში აუცილებლად აჩვენებენ. ჩვენთვის არ არის უცხო რაც ახლა ხდება უკრაინაში, წლებია ჩვენ რუსული ოკუპაციის ქვეშ ცხოვრობთ, არაერთი ომი ჰქონდა საქართველოს რუსეთის ფედერაციასთან, გამოხატეთ ის ტკივილი და სოლიდარულები ვართ ქართველები იმ ტკივილში, რასაც ახლა განიცდის უკრაინა. Სწორედ ამის გამოძახილია ეს ფილმი, რომელიც გაუშვა უკრაინულმა ტელევიზიამ, რომელსაც ხვალ გაუშვეს მოლდოვის ტელევიზია და რომელსაც ამ დღეებში და უახლოეს მომავალში არაერთი სატელევიზიო არხი გაუშვებს ეთერში. Kurieri PSE amit dasrulebulia chven orshabatamde gemishdobit. Orshabats kurieri PSE 10 saatze shemogirdtebat, gemishdobebit sul randomime tsutshi gaudebat gadatsema Prime House. Nakhomis. Nakhomis.